დრისარખી რადიო იმერზე ზაზა ჭიტანავასთან ერთად გუნდებით რადიომედიის დრისარქის ფორმატში განმავრცობ მშაობას პირდაპირ ეთერში ახლა რადიომედიის სტუდიაში მასპილდობთ ბატონ სანდრო ფოლჩერილიძეს საქართველოს აბუნებეთ მეცნიერებათა აკადემიის ვიცე პრეზიდენტს ანალიტიკოს ბემშიდობისა ბემშიდობისა მადლობა მოგზანებისთვის და ჩვენ ბატონ სანდროსთან ერთად წავერთვებით ენერგო რესურსების ჭრილში და დავინახოთ გეოპოლიტიკური რეალობა და თქვენთან დიალოგი მინდა დავიწყო ბარელი ნავთობის ფასთან დაკავშირებით დაწესებულ დაწესებული წერი დიდი შვიდეულის ქვეყნები და ავსტრია თუ არ შეძები იყვნენ ვინც მიიღეს ეს ინიციატივა მიიღეს ეს გადაწყვეტილება და ამასობაში და ორი დღის წინ თუ არ ვწები რუსეთის პრეზიდენტის განცხადებით მიიღეს ახალი დადგენილება რომ მომავალი წლის უკვე 1 თებერვლიდან რუსეთი არ მიიყიდის ნავთობს იმ ქვეყნებს რომლებიც ისარგებლებენ ამ ჯერის მექანიზმით და ამბობს რომ მათთვის ეს მიუღებელი პოლიტიკაა აი ამ რეალობაში სამხედრო კონფრონტაცია ერთია фактиროм მეორე სიტყვი არის ენერგო რესურსებით ჭირილი ხო რომელთა ცდილობენ რომ დაასუსტონ ხელियार შეਊწყონ მხარებმა ერთმანეთს სანამდე შეიძლება მე ვიდეთს აი ამ ენერგო რესურსების ჭიდილის ზღوارის ადარი უბრალოდ ის ხაზი მოგესალმებით პირველ რიგში მინდა გამდეგი ახალი წელი თქვენს მოგილოცოთ მადლობა მელოსაც და усуро первая лекция Джамтелובה, повеливе карги дам швидობა. Да, დიდი მადლობა. Эхла, твой вопрос, я тебе сейчас, молекут упасухо და შემეძლიათ ცოტა გავაორც, როგორ შეიძლება. გავაორცოთ, დრო გვაქვს. Каргит, машин, истраშე я скажу, მე ყოველ არის რაღაც sakraluri momentebi sazugadoebis gavitarebashi, sadats რომელსაც მათემატიკურად ქვია კატასტროფა. ეს არ არის ბულებრი კატასტროფა, ეს არის ის, თერტილი, საიდანაც უნდა იყოს მიღებული გადაწყვეტილება. აი, როგორც რუსულ ზღაპრებში მიხვალ ქვასთან, მარცხნივ წასხვალ, უი შეეხრები, მარჯვ წახვალ, ვაი შეეხრები. ანუ არჩევნის შემდეგ უკვე განვითარება იქნება შეუქცევადი. აი შეიძლება და თქვენ მაგალითად ეს ადამიანსაც შეიძლება დაემართოს. აკვად დაამთავრეთ სკოლა. თუ შეხვედი თქვენ მათემატიკურზე, ერთი ცხოვრების გაგექნება. თუ შეხვედი ჟურნალისტიკაზე, აბსოლუტურად სხვა ცხოვრების ზიგზაგი ექნება და ეს გზები რომელიც ალბათურად შეიძლება ყოფილიყო თქვენი ცხოვრების ზირითადი გამსაზრელი ხაზი ერთმანეთთან აღარ იყөтება. აი ესეთი მომენტი დადგა ეხლა. უკრაინიში ომის გაჩაღების შემდეგ ეხლა უნდა ფლიანაც იცვლება უსაფრთხოების სისტემები, მათ შორის ენერგოუსაფრთხოების სისტემები და დღეს მიღებული განაცვეთილება 10 წლებულებზე گازსადგას ფლიანაც ცვლიოს გამITARებას აა ეხლა რუსეთ ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის როლზე მსოფლიოში კულტურებით ენერგო ბაზარზე. რუსულ ნავთობს იყიდებინდნენ, იმიტომ რომ მის უფრო იაფი იყო. ა მაგრამ რუსული ნავთობის კვოტა OPEC+, რომლის წევრიც არის, OPEC-ის წევრი არ არის, უsetC, მაგრამ OPEC+ ის ანუ OPEC-ი და დაინტერესებული ქვეყნები, ეს ერთობლივი ინგლისურ თოქ stakeholders countries. არა რუსეთი შედის. რუსებს კვოტა არის 6 მილიონი ბარელი დღეში. საუდის არაბეთის კვოტა არის 11 მილიონი ბარელი დღეში. რუსეთმა თუ არ მიიყიდა, თქვათ ევროპას ნავთობი, ესე იგი მას დარჩება აუთვისებელი დაახლოებით 3 მილიონი ბარელი დღეში და ნუ მხოლოდ ჩინურ და თქვათ შორეული აღმოსავლეთის ბაზარზე თუ გავიდა. რუსი ტექნიკური შესაძლებლობა ნაკლებად აქვს. მინაითა მთელი მილსადენები არის ევროპისკენ მიმართული. მოუწევს მათ ა ერთადერთი მილსადენი არის 1700 კილომეტრიანი რომელიც მიდის, ну, წინბირის ნავთობის ველებიდან აგმოსავლეთით ძალიან ხშირია იქ ავარიები, შემდგ უნდა გადაიწიროს ეს ტანკერებზე და წნარია უკიდია, იყოს გადატანილი ჩინეთში, იმიტომ რომ ჩინეთიდან რუსეთს მილსადენით არაკავშირე საქართველოს გავლით უწევს გავლა და ყაზახეთი თავის ნავთობს შეძივრათ ყიდის ჩინეთში 3 უზარმაზარი ნავთობის ველი აქვს ერთი ოფშორული, ორი ოფშორული ყაჩაღარისა და თეგიზის ველები მაგუმ შეწყვევაში ხმელობი სახელმწიფო ნიშნულობის ველები. თავის ნავთობს რა უკნა ყაზახებმა ის არის ეს, ახლა რუსებს თავის მილსაძეს არ დაუტმობენ. აა საგმარისია კვოტების აწევა ვთქვათ საუდის არაბეთისთვის და სხვა ვთქვათ ვედესულიისთვის ან ირანისთვის და რუსულის დაფთობის მიერ გამოწვეული დეფიციტი ერთ დღეში შეიძლება დაიფაროს შეიძლება მათი მხრიდან აბსოლუტურად თავისუფლად შეიძლება და რასაკვირველია ვთქვათ არც ევროკავშირი და არც ამერიკა ამერიკის შეერთებულ შტატებში ანალიტიკოსები არ არის დილეტანტები ეს ყველაფერი ღrmათაგთ გაანალიზებულიიციან რასაკეთებენ და რახ ხებით უნდა მოუჭირო რუსეთს გამარი. იგი მეტუმრო რუსეთის საავალო შემოსავლების 98% არის ნავთობის ექსპორტი. მაგალითისwis გეტყვით, რუსეთ 174 მილიარდი დოლარი მიიღო 19 წელს, არა პანდემიამდე, ნავთობის ექსპორტიდან 40 მილიარდი, გაზის ექსპორტიდან, აი. როდესაც გონია რომ იგივე ევროპასთან მიმართებაში გაზი არის მისთვის მნიშვნელოვანი გაზის გაზის პრობლემაა ევროპაში წვეთს ნელ-ნელა და შეუძლია თუ ეს ნეგატიური ტალღა რომლითაც ირანი იყო დაბლოკილი ტრამპის მიერ ირანი მიდიოდა კლესი დემოკრატიზაციისკენ და პირიქით ტრამპის ჩქმედებებმა შეუშალეს ხელი განსაკუთრებით კი მას შეუშალა რომ ებრაელი სიზეقავდა იქნას და ისრაელის პოზიცია დაიკავა ამერიკის საერთებულ მასშტაბებში ბარაკობამას დროს სულ სხვანაირად იყო საკვირი პირიქით ვირტუალური არ არის შემოკებას კი იძნობდნენ სანქცი ბირთული არაღის იარაღზე მაშინ და საარტაშურო ხელშეკრულება დაიდო. კი ბატონო. და ну ай ახლა რაც ხდება ირანში, ай ეს უნდა იყოს გამოყენებული ძინას არეволюციო სიტუაცია, გადაგდება უნდათ იმ თავრობის უკვე в თват ისლამური პოლიცია გაოქმებულიადა ძალიან პატარა ბიზგი აკლია რომ ირანის ირანში დემოკრატიული შეუქმებადი უცვლელები და ეწოდება ზუსტად ეს ეკონომიური ირანის ჩარტია საერთაშორისო პროექტებში დიდად შეუწყობს ხელს. ნუ გავიწყებათ რომ ირანში ირანს აქვს სოფლიოში მეორე გაზის მარაგი რუსეთის შემდეგ და სოფიოში მესამე გაზის მარაგი ვენესუელისა ყველაზე დიდი ქვეყანაა ამ ვენესუელა და არა საუდის არაბეთი, საუდის არაბეთი მეორე ადგილზეა. საუდის არაბეთის შემდეგ, ასე რომ, ირანის ნავთობის და გაზის ჩარტვა რუსეთის გავლენათ გაოქმებს. გასაგებია. თქვენ ახლა ნავთობზე ისაუბრეთ ვთლად და გაზი აღწერეთ ჩვენი საურის ბოლო ნაწილში და ისიც ვიცით რომ ეს პერი ნაკადის უკრაინის გავლით მიმავალი გაზის მილის ჭрдილოეთის მხრიდან მიმავალი, მოკლედ random-იმე, ასე თქვა Dachselva მოახтина რუსეთმა, რომელიც ამას პოლიტიკურ ჭრილში უყურებდა პირველ რიგში, ვიდრე ეკონომიკური სარგებლიანობის კუთხით, ხო? აა რჩება და განწყობა რომ გაზიდან შემოსავალი იყო ასევე ერთ-ერთი უნივერსალური დიახ ინვესტიცია ჩადო ამ გაზპრომის მეშობი ჩველი და მაგრამ მონოპოლიზაციის გარკვეულწილად მოახდინა და ეს მისი უნივერსალური სიბერკეთია. ანუ თქვენი განმარტებით ევროენერგო რესურსებიდან მეტი შემოსავლიანობა და ფინანსური მდგრადობა უზრუნულყოფილია მეტად ნავთობიდან ვიდრე რუსეთის მიერ გაზის გაყიდვით. არა геоპოლიტიკური, ეკონომიკური და геоპოლიტიკური გავლენების სუს ხება სხვა რაღაცა. ესე იგი, 2000-იანი, ბოდიში, დავაკონკრეტებ, შემოსავალი ნავთობიდან უფრო მეტი შედის რუსეთს ვიდრე გაზიდან. რასაკვიროდ, არა геоპოლიტიკური მნიშვნელობა გაზის გაცილებით რომაღალია და ა ესე იგი რომ არ ყოფილიყო 2006 წლიდან 2009 წლის ეგრეთ წოდებული გაზის ომები რუსეთსა და უკრაინის შორის უკრაინას ომი არ იქნებოდა პუტინე უბრალოდ პუტინე უბრალოდ აი ეხლა უკრაინას ჟის იმიტომ რომ უკრაინა მოუგო 2006 და 2009 წლის გაზის ომები რუსეთს რა მაგ ხედველობაში რუსას საზოგადო タ კავშირი არსებობდა, ნუ არავის არ წარმოედგინა მაშინდელ ეკონომისტებს, მათ შორის აბელ აგანბეკიანს, რომ საზოგადო タ კავშირი დაიშლებოდა. და იყოდებდნენ არა გეოპოლიტიკურ მილსადედების გასაყვანად, არამედ გეოგრაფიულ მოცემულობებს. ამიტომ მილსადედების, მათ შორის ნავთობის დაガス მილსადედების სიმძლავრე 71% გადის უკრაინის გავლით. იმართно უკრაინის გავლით და ძალიან ბევრი 90 30 მილიარდი კუბური მეტრის გაზსაცავებია უკრაინაში აღشلნებული. თავის დროზე საფრანგურ-ქავშირის დროს ამ მთელი უზრავი ქონების ნაციონალიზაცია განახორციელა უკრაინამ. ა და გაზპრომი დატოვა ცარიელ ადგილზე, როცა 2006 წელს როცა უკრაინას შეუწყიზა გაზის მიწოდება, უკრაინამ დაიწყო უბრალოდ იბი გაზის ამოღება საერთაშორისო მილსადენებიდან და იგივე გააკეთა 2009 წელს. ეს უშთათა მოცემულობამ აეძულა პუტინს აეშენებინა ჩილო ნაკადი, მაგრამ ჩილო ნაკადის მთლიანად პრობლემას ვერ ხსნის ა მე აბსოლუტურად ზუსტი მონაცემები მარქ ეს არის გაზპრომის წლიური ანგარიში 2019 წელს ანუ პანდემიამდე პირველ წელს ა 35 მილიარდი куბური მეტრი იყო გაწატანილი შემდეგ გაიზარო 50 მილიარდამდე ა ჩიდილო ناقადით და 94 მილიარდი გაწატანილი იყო უკრაინის გავლით ანუ თითქოს ორჯერ უფრო მეტი. მიუხვედავთ იმისა, რომ უკრაინასა და რუსეთ შორის არსებობს უديدესი პოლიტიკური დაძაბულობა. გასაგებია. ასე რომ, აი ეს ომი პუტინმა უკრაინაში გააჩაღა იმისთვის, რომ პირველი დაესაჯა უკრაინა გაზის ომში რუსეთის აგებისსა მეორე, რომ ეს გასაგებია და კონტროლი აღედგინა ამაზე, მაგრამ ნუ გატყლა იყო აბსოლუტურად არასწორი. ასე რომ, გაზის მართალია ეკონომიკური მნიშვნელობა, ნაკლებია გაცილების და რუსეთის შემოსავალს გაცილებთ ნაკლებს აძლევს, მაგრამ геоპოლიტიკურად მისი მისი მნიშვნელობა, განსაკუთრებით რუსეთისთვის ძალიან დიდია. ეხლა ეს ყველაფერი ევროკავშირის გააზრებულია. რა დაიწყო ევროკავშირმა? პირველი აშენა აამოქმენდა ძველი გაზისაცავები და ზაფხულში იქო ახსებული ეს გაზისაცავები, ყველამდე ეხლა ერთი წელი გაზი არ ჭირდება. არც ერთი кубуრი მეტრი გაზი რო არის, ეს ევროპა უზრულო ყოფილია გაზის რესურსის ერთი წლით. ესquelaferi ro moldit naklebi elektroenergiya vikhmarot 20 gradusze makronioqirit upro magale temperatura nu iknebesquelaferi air piar ამას არავითარი სიგნალი არ არის ის ის რომ რუსეთს არა რომ თავის მოსახლეობას უთხრას რომ აი ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ მაგრამ უკრაინას მაგრამ მაინც ვეხმარებით უკრაინას ეს არის უბრალო პოლიტიკური ხო მაინც მივუხედავთ ეს არის უბრალო პოლიტიკური არ ამით ეუბნებიან საკუთარ არ საკუთარ მოკალაკეებს არამედ უკრაინას და დანარჩენ სამყაროს რომ მიიჭერს მაგრამ მაინც ვეხმარები უკრაინას ხო მეორე მდილარი ქვეყანაა გაზეთ ალჟირი და არსებობს და ახებrat onshore-ული, ახებrat offshore-ული მილსადენი, რომელიც სარდინიის გავლით იტალიას უკავშირებს, ხო და, ну 65 მილიონი, მილიარდი куბური მეტრი ქონა მოპოვებული Arges Sharshan, შეუძლია ამ ციფრის გასამაგება. პრობლემა არ არის. მესამე, ამერიკის შეერთებული შტატები, ყველაზე დიდი მოპოვებელი ბუნებრივი აირის ეხლა არის ამერიკის შეერთებული შტატები. და აქ ძામოვი და ეგრეთ წოდებული ფიქლის гаზი, რომლის რესურსები არის ნუ აბსოლუტურად უზარმაზარი ამი შეერთებულ შტატებში, მართალია ეკონომიკურად არც ისე მომგებიანია, მაგრამ ნელ-ნელა ტექნოლოგიები ხვეწება და თვითღირებულება ამ гаზის მკვეთრად კლებულობს. აა რუსეთს ამის ტექნოლოგიები არ გააჩნია. ასე არის გაზის მოპოვებისა ასეთი გაზის მოპოვებისა და რუსეთი უკვე აღარ 움კლავდება გაზის მოპოვების ხრივ ამერიკის შეერთებულ შტატებს. ანუ ამ ჭიდილშიც მარცხდება. ამ ჭიდილშიც მარცხდება. ახლა მთავარი არის რომ აღენდეს LNG ანუ გათხევადებული გაზის ტერმინალები. გერმანია მააშე და ამერიკის შეერთებულ შტატებს აღენებს საექსპორტო ტერმინალებს. კი ბატონო. კენ ღირებულება ახსენეთ და ალბათ ღირებულებასთან ერთად აი ეს ინფრასტრუქტურული უზრუნველყოფა არის მნიშვნელოვანი რაც რაშიც ალბათ ამერიკის შეერთებული შტატების არის დაინტერესებული რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ევროპის ნაწილამდე გაზის საზღავო საშველების ტრანსპორტირება სხვა ფორმაციაშია და შემდეგ შედება სპეციალური საძგური რომ ეს ყველა პერი სტანდარტული ფორმატით მიიღება ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასევე რაც პრეზიდენტის საარჩევნო კამპანიაა. შეიძლება ზვაში წვეცი ეს ფინანსური რესურსების პრობლემა ამერიკის ერთებულ შტატებს არ არის. ალბათ აქ უფრო დროის და ინფრასტრუქტურული მაქსიმალური პრობლემაც მომენტია. დროის პრობლემაც არ არის, ეს დაახლოებით რამდენი მეტვეში შეიძლება ასეთი ტერმინალის აშენება, ეს მზა ბლოკებისაგან შეიძლება. გებატონო და მთავარია, თვითონ საბადოი იყოს, საბადოები იყოს მომზადებული ამისთვის. ამასაც ჭირდება შესაბამისი მომზადება. ერთ წელიწადში ტექნოთქვა ماشინ თავისუფლ ზბარაკობამ შემდეგ და რატომაც ევროპა მყური არ მიო, რომ ერთ წელიწადში შეძლია გამაგო ექსპორტი ამერიკის შეერთებულ შტატებში და აირიც რატომღაც არავითი ყურადღება არ მიაქცა. აი ეხლა აი ხლა უკვე ამას ყურადღებას აქცევენ. მაშინ ევროპის ფრიდან ამ მიმართულებით წაყროებაზეც ხშირად საუბრობენ ამერიკელები, რომ მხოლოდ ასე დამოკიდებულება რუსულadze არ შეიძლება და რეალობა სამხრივ ხედავთ. ამ თვალსაზრისით რომ გავაანალიზოთ ბატონო სანდრო, რა გამოდის რომ თუ რუსეთისთვის პირობითად ნავთობი არის ფინანსური შემოსავის უფრო მეტი წყარო ვიდრე გაზი, მაგრამ გაზს, გაზის მეშოობით იგი ახტენ და დასავლეთზე და ამ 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 კრილში გლობალურ პოლიტიკაზე გავლენას ანუ პოლიტიკური სარგებლიანობა უფრო მაღალი ხੁੰდა ვიდრე ეკონომიკური. ახლა გამოდის რომ როგორც თქვენ ამბობთ, მიზეზის გამოც დაიწყო უკრაინასთან ნორი ბძომი იყო დაშჯა მისი და ისევ კონტროლის აღდგენა უკრაინის სივრცეში გამავალია გაზის მიલેვისა. აქ ფორმაცია და რეალობა აბსოლუტურად სხვა მიიღო ფაქტია. ნაცვლად იმისა, რასაც ველოდოთ და ჯამში რა ზღებულობთ რომ გამოდის ის ისრათ პოლიტიკური გავლენისთვის კონდა უნივერსი გაზის მილები ამხრივადს დომინანტობის საშველებები უკრა ნელნელა თუ კი რეალიზაციაში მოვა ის საშველებებს რაზეც თქვენ ისაუბრეთ რაღაც პერსპექტივაში პუციდი შეიძლება პწირვარე ტაქტიკოსია მაგრამ ნოლი არის მისი სტრატეგიული ხედები და ეს ბრავალჯერ დამთქიცდა აა ესე იგი, ერთ რაღაცას გეტყვით, კოვიდის პანდემია რომ არ არავითარი ომი უკრაინაში არ იქნებოდა, იმიტომ რომ დამოიწია წინ ეროვნული რაღაც ეგოიზმის ნიშნებმა, ყოველი ქვეყანა ჩაიკეტა თავის ნაჭუჭში და ასეთი განხეთქილება მოხდა ძალიან ძლავრი თვითონ ევროკავშირში, რუსის ეგონო რო პატარა ბიზგი და ევროკავშირი დაიშლება. ა ეს იყო პირველი მცდარი მისი შეფასება მეორე მცდარი შეფასება მან ძალიან დიდი ძალიან დიდი ფსორი დადო ორ ორ კარტს ესე ვთქვა ორ ჯოკერზე პირველი ეს არის რუსული არმიის შიში რომ ამაც არ გამართლა თო გარგაბაცა ზუსტად რუსული ა სტრატეგიული თქვა სამხედრო ხედვების აბსოლუტური გამოყენიტულობის გამო તું გახსოვს სოლტებერგის განცხადებები აპრილში, მარტში, აპრილში, თებერვალში, მარტში, აპრილში და ეხლა როგორ სადა დამიცა განცხადებები მასში მან შეიმონდა რუსეთის, ეხლა აღარავის აღარ არის ში და ხო ანუ ამომის ბოდიში რეპლიკისთვის გამოვიდა რომ ის რაც ქონდა ჯერ პირობიტეთ ხმლის ამოღებამდე იმიჯ რომ სოფლიოში მუზეუველი არმია, ახლა ამ რეალობით ეს იმიჯი დაეკარგა ხო მაგრამ თრო მის არის რა ესე გერაკლეს מחვილი აქვს და აღმოჩდა რა ვიცი ჭიჭიკიას გარი პატა წინამდვილეში და მეორე მას ყავდა დასაკردنი უნგრეთის სახით ევროპაში და ეგონა რომ აი უნგრეთის მეშვეობით გახლეჩდა ევროკავშირის მაგრამ ნუ ბოლოს და ბოლოს ორბანმა შეაფასა თავისი ქვეყნისთვის რისკები და ევროკავშირის დაუდგა გვერდით ბოლოს თქვა რომ გამოსავალი არ ამარაგ და მეც ვაწერ ხელს स्विफ्टის გაოქმებას თუ გაქვს ვთარა მე ესეთი რაღაცები არ მავიწქმედა ა კარგად დევს სადღაც ეს საკანძო მომენტია შეშაბამის დაროზე ეგეთი ინფორმაცია აა ეს იყო ორი استراتეგიული შეცდომა მე დაჩები ხალიშვილი უკვე აპრილში ვსაუბრობდით როგორ უნდა გამოვიდეს რუსეთი ომიდან მას გამოსვლა უნდა ომიდან აიმიტომ რომ რუსეთი დაიშლება აა პუტინის თვითონ სიცოცხლის თვალსაზრისითაც არა აქვს استراتეგიული მომავალი. აა ეხლა უკრაინას თუ მის შესაბამის შეარაღება შეეძლო ძალიან მალე ამომის მოღება, მაგრამ აა შეიძლება ძალიან სინიკურ რაღაცას ვიტყვი, მაგრამ აპატრიატ ამისთვის, მაგრამ დასავლეთს უნდა ბოლომდე დაშალოს ეკონომიკურად და მსोपხედველურად რუსეთი. იმიტომ რომ როგორც დაეშალ და დაშალეს საფჭო კავშირი რეგულაროდ პრობლემა აღარ ექნებოდა, აგერ 30 წელიწადში ისევ წამოხდა რუსეთის პრობლემა. ეხლა თუ აი ისევ შენარჩუნდა რუსეთი თავის ფედერალურ სტრუქტურით, მუხრებზე დადგება, შეიძლება პუტინი თქვა, მაგრამ ნავალის რომ მოვიდეს 30 წელიწადში მეორე პუტინი გახდება. იმიტომ რომ ეს იმპერიული იმპერიული სულისკვეთება зис русетис, რა ვიცი, ღვიძში პირდაპირ. ხო ჩვენ შეგვიძლია ამ შემთხვევაში გავიხსენოთ ის სამწუხარო მომენტი, რაც ახ ავიწყდებათ ხოლმე, რომ 2008 წლის ომის დროს რა ტიპის განცხადებასაკეთებდა იგივე ბატონი ნავალნი, რომელიც მომხრე იყო თბილისის და სამხედრო იერიშისა. მე ძალიან კარგად მახსოვს, რაც ამბობდა, მან შესაბამისი შემდეგ დასავლეთიდან შესაბამისი აი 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 თვიჩის დაქნობა მიიღო ძალიან ბილი შეცვალა რიტორიკა программа ром залауфлебоში მოვიდეს და მოაგდეს ის მეორე პუციდან გადაიქცევა. სხვა თვალსაზრისით სხვა უფრო აბსტრაქტულად ამბობ ნებისმიერ ადამიანზე. ხო, ნუ რა არის კრებსიტი გამარდა. მე ოპოზიციონერს ვაძლევ რომელიც რომელიც შეიძლება მოვიდეს залауფლებში. ამიტომ უნდათ რუსეთის ფედერალური სტრუქტურის გავლენა დაшла. სხვა შემაძგენელი ნატურით რუსეთი თქვა, რომ ვოლგამდე იყოს როგორც თავი ძროზე იყოს რა ნამდვილი რუსეთი. არა, ბოლსდავოროს ეთნიკური რუსები 40 მილიონია და ყოველ წელს ას 1 მილიონით კლებულს, იმიტომ რომ სიკპილიანობა გაცილებით უფრო მეტია შობაობა, 37% ალკოჰოლიკია რუსეთში, არა. ყולה ნიჭიერი ადამიანები დიდი ხანია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისრაელში, ევროპაშია. ინტელექტუალური პოტენციალიც ქვეითდება რუსეთის. ა ხოდა დანარჩენი ვინ შეخورობს ურალის ქერის აღმოსავლეთით თავისთავად ციმბირათ აღიკვამენ. გაツლიან 40 მილიონი შეخورობს ევროპულ რუსეთში, 120 მილიონი შეخورსს აქეთ და აქეთად 80 80% შემოსავლები ამდის ევროპულ რუსეთს. კი, აქითა ნაწილიც, რაც ალბათ სოციალურ უსამართლობად ითქმება და პოლიტიკური მარწმუნებლობის ზონაა. ხელფასები უბრალოდ იგივე გაზპრომში ხელფასები ევროპულ ნაწილში ხუთჯერ უფრო მაღალია, ვიდრე თქვა სიმბირში. უბრალოდ ხელფასებიც რო აღიღოთ ასე რომ აი ამ სოციალურ უსამართლობას ებრძვიან. მithუმეტეს ეხლა ძალიან მაგარი მაგალია შემოძინება ჩინელების. კი ბატონო. რუსი ქალბატონები თხოვდებიან ჩინელებს და ყნიან ოჯახებს 8 შვილი და ნუ აი წარმოიდგინეთ 20 წელიწადში რა იქნება. ისედაც ხშიরাত საუბრობდი იმაზე, რომ აი მშვიდობიანი ექსპანსიაა ჩინელების ხვიდან რუსეთის სიმირული ნაწილისა. ხო, ჩინელები ასან კაპიტალობენ, ყოველთვის მელა მუშაობენ, მაგრამ აი ეს არის აგებული სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე. ბატონ სანდრო, თქვენ საუბრობდით დასავლეთის პრაგმატულ ინტერესზე. მმ აშედარებითთვის ტრუმენი სანამ გახდებოდა შემცვლელი რუზველტისა ჯერ კიდე ხო სენატორის რანგში თუ არ ვდები ამბობდა იმას რომ ჩვენ არ უნდა შეウშალოთ ხელი გერმან ნაცისტური გერმანიისა და საბჭოთა კავშირის ომს მაგრამ თუ ვატყობთ რომ საბჭოთა კავშირი მარცხდება მას უნდა მივეხმაროთ თუ მარცხდება ნაცისტური გერმანია მას უნდა მივეხმაროთ მაგრამ არამცდა არამც არ უნდა იყოს ამ ომში გამარჯვებული ნაცისტური გერმანია ახლა შეგვიძლია თქვენ ჩვენს აბჯა კავშირის ნაცვლად ვახსენოთ პირობიტეთ. არა, არა, პრაგმატული გათვლით ასია. არა, არა, ახლა სიტუაცია პრინციპულად გარცხავებულია. ტრუმენი მიხვდა თავის შეცდომას, როცა ტრუმენმა დაიწყო ცივი. ნუ რაღაც დრო დაჭirdა ტრუმენს ამისთვის მიუხვდა, რომ ჩერჩილი სხვა რამეს ეუბნებოდა. უსეთის გარდა თქვა თართველებისა განცხავებით დასავლეთი თავის შეცდომებზე სწავლობს. еклагებული არის აბსოლუტურად სხვა ტაქტიკა რომელიც მოიცულსმოსს რას რომელიც მო მოულსმოსს ომის კიდევ თქვათ ერთი წილი წელი გაგზელებას და ნახეთ როგორ მიდის იარაღის მიწოდება ნელ-ნელა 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 უფრო და უფრო გაგვეცილა ეხლა ფეთრიოტის გადასწემენ და ასე შემდეგ ქულ უფრო და უფრო ახვეცილი არაღის განაცემა ხდება. რამდენი მე მიზეზი არის? მათ შორის შესაბამის ძინას არის გაცხრთა უკრაინელი სამხედროებისა და პეტრიოტისის არ არის ეს რა თქვა. აა წაიღო და ააცო ეს რაკეტა და დააჭირო ღილაკს, არა ეს მაღალტექნოლოგიური სისტემებია იქ ძალიან. და პერსონალსაც და მომსახურე დიდი ხანია პერსონალი მაგრამ გაიარა ის თეორიკურ კურსები ამერიკის ერთებულ სახელმწიფობებში და ეს ძირს ათარიდა მაგრამ но речь в хреп патриоты унагадасе машин роცა миси გამოყვენება ყველა ზე უფრო эффекტურ საჭირო შესაძლებელი რუსეთის синантი имитис რომ ეს გამოგვეყენებინა რუს спецмаღალ ტექნოლოგიური რაკეტების ა ვთქვათ маრაგი უნდა მოწურო და რაც მოხდა ეხლა ნუ აი როგორც იზახიებს თურას ასრულტებიდან იღებენ ჩიპებს და რაკეტებში რაკეტებში რაკეტებს აკომპლექტებენ ხო წარმოგიდგენიათ რა دورის რა რაკეტაა BBC სიზუსტე როცა ამერიკული რაკეტ სიზუსტე რამდენიმე სანტიმეტრია კათეულ მეტრებზე წარ შეიძლება საუბარი არა კონსერტელომეტრია გაიზახო 100 სანტიმეტრია ამერიკული რაკეტის თვითმავალი და გაშოული ამერიკული ის მოხვიდრი სიზუსტე 100 სანტიმეტრია. აი წერტილოვანი დარტყმის წერტილოვანი დარტყმის მე ეს სამხედრო ექსპერტი არ ვარ, დაკითხული მაგრამ გასაგებია. რომ სადაც თქვენ ახლა დახმარებაზე საუბრობთ და BBC-ს აქვს მასალა რატომ არ მოხმედ და სრული დაtwirtvit lend-lease-ი. და იქვე ამასალაში ხონდა განმარტებული რომ კიდევ ერთხელ რომ სამი სხვადასხვა მექანიზმით მიმდინარეობს ამ ეტაპისთვის უკრაინის მხარდაჭერა მაგალითად ერთ-ერთი მოცულობითი არის 800 მილიონი დოლარის პარლექსი ეს არის უკრაინაში უსაფრთხოების თანამშრომლობის ინიციატივა თულო სწორად აღნიშნავთ და ზოგადად ფედერალური ბიუჯეტიდან ფინანსდება და самоმოვლოთაピრებენ 45 მილიარდი იანი მხარდაჭერა იყოს უკრაინისა ანუ ლენდლიზი ბოლომდე არამოქმედებულა და ამ ეს კიდე ცალკე საკითხი საუბრის საგანია მაგრამ ეს დახმარება 45 მილიარდის ლენდლიზის გარეშეც ეს რამოწულობაზია საუბარია. ხო უბრალოდ რადიოს ფონს ვეთყვირომ თuels თუ სწორად მაქვს ეს ინფორმაცია დაახლოებით 12 მილიარდამდე თანხა იყო გაგებული საბძოლ მოქმედებების დაצყებიდან ამერიკის შერჩეულ შტატების ખરીდან უკრაინის ხარდაჭIris თვალსაზრისი. ანუ ლენდლიზი ლენდლიზად და პერსპექტივაში გათვლილი 45 მილიარდი ეს რა რა მხელა რესურცია. მოდით რა ვთქვათ სიმართლე რა უკრაინა საკმაოდ ყორუმპირებული ქვეყანაა. ა ლენდრიზი მოა მანშენ როცა საჭირო იყო თავის ძروز პირველი მეორე სოფლე ომის ძروز ლენდრიზი მოვიდა მანშენ როცა საბჯო კავშირი ხალხი შიმშილით ყურდებოდა უკრაინაში შიმშილით არავინ არ კვდებდა აა მოხმარება რომელიც მიდის არის რესურსების რაღაც შეფსებაზე. لينდლისი ნორმალურად ნორმალური დახმარება დაჭირდება უკრაინას, როცა დამთავრდება ომი და აი ეს dangerული ქვეყანა იქნება ახსადგელი. მაშინ უკრაი, მაშინ ეს მარშალის გეგმის მსგავსი იქნება ალბათ ეფექტური. ხო, მაგრამ لينდლისი და არქი მარშალის გეგმა, ჩვენთვის ტერმინებს მნიშვნელობა აბსოლუტურად არავითარი არ აქვს. მაგრამ ძირითადად ახმარება машин ფულადი დახმარება იქნება საჭირო машин. ეხლა თქვენ იძახით 12 მილიარდს, მაგრამ სინამდვილეში შეხო ფული არ არის ეს არის თვითონ სამხედრო ტექნიკა კიდე ცალკე ხართ, სამხედრო ტექნიკა. ეს ფულიც არის იმისთვის გაწეული რომ მთლიანად გრიвна არ გარდიცადოს ბოლომდე ინფლაციას და ეკონომიკური ხარჯა იქნება ხო? და ეს ფული პრაქტიკულად იხარჯება 90% ამ ფულისა ისევ დასავლეთში რათა შემოტა ის პროდუქტები, რომელიც არ ამხოლოდ სამხედრო საყებები ასე შემდეგ იმისთვის ენერგო რაღაც, ნუ რაც ჭირდება უკრაინას და სამხედრო ალბათ ერთ მესამეც ან შეიძლება ნაკლებად მეოთხედს იკავებს ამ ფარხისა განარჩენი რაც ჭირდება უკრაინას. მიუხედავად ამისა რომ უკრაინა უშია, უკრაინაში მუშაობს რეცველობა То есть, нельзя заходить вот в какой-то, гиве супермаркетеш и узармазари раоденова, днес уми зрос гамошвебули украинული პროდუქცია შეიძლება. Ке, эс сагулисмо моментია და მრავლის თქმელია. ზოგადაд ბევრი თვალსაზრისით და ალბათ უკრაინელთათვის ფსიქოლოგიური ხარდაჭერის მნიშვნელოვანი მომენტია. Ну, естественно, про украинული. Хо. Да це вачорис, колбаси Ала, риблу. Боло рандомними цоти аучилиблод вот там სохраდ რო შემოგვეძარცვა და აუცილებლად უნდა devkitოთ თქვენ ადამიანები რომელიც ენერგო უსარჩთხევებაზე სხვა ჭრილში და სხვა განზრახილებაში საუბრობდა აფასებთ ორბანი აფასებთ ევროკავშირი და ენერგო უსარჩთხევების თვალსაზრისით არსებული ახალი გამოწვევა და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ჩემი აზრით адамхлода амцли ის, ამეთ განსაკუთრებული მოვლენა, რომელიც საქართველოს გავლით ელექტროსადენებით ენერგიის კიდევ ერთი წყაროს მიწოდებას გულისხმობს ევროპისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ თავისი მასშტაბით ეს ისეთივეა, როგორც ზოდესღაც ბაქო თბილისი ჯეიხანი. აი თლის ბოლო ამ მოვლელი წელი იწება მეთახმებით იმაში რომ ეს ერთგვარი акселераტორი იქნება ჩვენი ენერგოფლასაზრისით როგორც კორიდორის უფრო მეტად გამოყენების კუთხით. აქაც იქნება ვიზი ვიზრება თბილისის ჯეი ხარდი. ახლა კიდევ ერთხვი რომ უკრაინაში რომ მე რომ არა ეს პროექტი არ განხორციელდებოდა. კი ბატონო ა მაგრამ ბაქო-თბილისი ჯეი-ხანს თუე ბაქო-თბილისი ჯეი-ხანს აქვს ერთი მიმართულება რა აღმოსავლეთით და დასავლეთად აი ამ კაბელს იქნება უთხრივი მიმართულება ეს არ არის მხოლოდ საექსპორტო ეს არის გაცვლითი გაცვლითი ელექტროენერგიისთვის მხასიათებელი თემატიკა ხო ჩვენ ამას ვახურცელობ ჩვენ ანუ ჩვენ პრაქტიკულად შეუერთდებით ევროპის ქსელს электроэнергиис გამнаצილებელ ხელს რაც ძალიან მნიშვნელოვანია მრავალი თვალსაზრისით მათ შორის ექსპორტით იმპორტით და ასე შემდეგ ნუ ეს არის ძალიან რთული თემა რამდენიმე წუთში თუ გნებავთ ერთხელ ამას წელი გადაცემა მივუთნარ დიდ სიამოვნებით მაგრამ მაშინო არის შესაძლებლობა რაღაც არა აქ არის ნახაზები შეიძლება ხო მაშინ მოდით ასე შევთავაზოთ ახლა უბრალოდ შეაფასეთ და მომოული წлис პირველი ჩვენი საიტი რო შეხვდრა ამ თემ თუ მიუძღვნას კონკრეტულად. 25-დან 15 იანვრიდან 15 თებერვლამდე საქართველოსიარვა. 15 თებერვლის მერე გიმასპიცლებciamონ. დიდი მადლობა და გეტყვით ერთ რაღაცას, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ისევ შეუქცევადად შეცulis ჩვენ ჩვენი ენერგო, ეკონომიკური და სამხედრო უსაფრთხოების ზონას. ამაღლებს salsaxat. ამაღლებს salsaxat, ისევე როგორც ეს განცხადება, რომ სახელმწიფო მიიღებს მონაწილეობას ანაკლის სპორტის შედებლობაზე, მეწმუნე თანაკლის სპორტის მინისტრობა 10ჯერ უფრო დიდია استراتეგიულად ვიდრე ეკონომიკურად. კი ბატონო. რუსული გაზის პოლიტიკისა არის ხო? хо, მაგრამ ამ შემთხვევაში ა აქ ისა იმარჯებს, იმარჯებს სორი მხარე. კი, და აქაც რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბევრი სახელმწიფო ინტერესია, რომ ის არsebobdes. ხო, ეს არის დო, ესე ვთქვათ რა, დო არის თქო რა თავის ძרוზე. ა როგორც გაпарში არის, არის თეთრი არის შავი. ახლა თეთრები იმარჯვებს შავები მასწვილია. უღმესი მადლობა. თქვენ დასაწყისში მოგვილოცეთ ახალი წელი, მაგრამ თქნებობთ ძალიან მოკლედ თქვენ სურვილებსაც მოუსმენთ. ბოლო სტუმარი ხარ წელს, ჩემთან ეთერში. ძალიან დიდი მადლობა ეს პატივია ჩემთვის. მე ერთი რაღაცა მინდა რომ ჩვენ ნაკლები დრო დაუთმოთ პოლიტიკურ კინკლაობას. ერმანეთის ლაზვა ზაგინებას და ვიფიქროთ საქართველოს როგორც ერთზე ვიფიქროთ ჩვენ შვილებსზე და ჩვენ შვილიშვილებსზე და შევხვდეთ ისეთი ქვეყანა მათ რომ სადაც მათ ცხოვრება ცხოვრება ცხოვრების არ შეწყვეбат. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცას რასაც მე ვისმენ ყოველ დღე ტელევიზიით, რადიოთი და ასე შემდეგ, რასაც უყურებ და რასაც ვაანალიზებ, ჩვენთვის არის ძალიან სასიხვილო. გასაგებია. მოკლედ მადლობა რადიომედიის მსმენელს ვეთქვი რომ მას მიმღლებდით ბატონ სამდრო თვალჭირი ლიძეს საქართველოს საგუნების მეცდოლო მეცნიერებათა აკადემიის ვიცე პრეზიდენტთან ჩვენი დიალოგის ტრადიციულადაა იტვირთება რადიომედიის Facebook გვერდზე. დიახ, თქვენ წელს ჩემი ბოლოს თუ મારી ბزانდებით ეთერში, შევთავყდით პირდაპირ ეთერში მომოალი წლის პირობა დავდევით კიდევაც 15 თებერვლის შემდეგი გელოდებით. უर्मეს მადლობა ისარგებლებ მომენტით, ყოველას მივულოცავ და ამ და ახალ წელს და კეთყვით რომ ჩვენ რადიომედიის დღის არქივის ფორმატში განვაგზავთ მუშაობას სამორიკის საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე კლავ გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში მადლობა